ეს ლოზუნგიც სპეციალურად დღევანდელი დღისთვის წარმოვადგინეთ. აქ წერია სიტყვები, რომელიც მარო მაყაშვილმა ფრონტის ხაზიდან მიწერა თავის მამას, რომელიც მოხალისედ იყო წასული ბრძოლაში, საქართველოს ოკუპანტების წინააღმდეგ ბრძოლაში, წითელი არმიის წინააღმდეგ და რომელთა წინააღმდეგ ბრძოლასაც შეეწირა 19 წლის გოგონა, რომელიც იყო იმედად იმისა, რომ ის გაიმარჯვებდა და ზუსტად ეს სიტყვები მიწერა თავის მამას. ნუ გეშინია, გავიმარჯვებთ სახელოვნად. მაყაშვილის გზა არის გამარჯვების გზა. დღეს გამარჯვებულია მარო მაყაშვილი და ის ადამიანები, ვისაც თავის დროზე გამარჯვებულად ეგონათ თავი, იმ საქართველოს მოღალატეებს, იმ ოკუპანტების მოკავშირეებს, დღეს ისინი სადაც არიან და როგორ პოლიტიკურ სანაგვეძეც არიან აღმოჩენილები, ამას ყველა ჩვენთაგანი ვხედავთ. ჩვენი გზა არის საქართველოს თავისუფლების გზა და ჩვენი გზა არის მარო მაყაშვილის გზა.